დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა. დღე, რომელიც გვახსენებს, რომ სამყაროში ყველაზე ლამაზი მუსიკა ბავშვის სიცილია. ყველაზე კაშკაშა ნათება ბავშვების ჯანმრთელი და ხალასი ღიმილი, რომლითაც იწყება ყველაზე ლამაზი მომავალი, ბავშვური ოცნებებით და სიცილ-კისკისით სავსე. ჯანმრთელი ღიმილის აუცილებელი წინაპირობა კი კარგად მოგეხსენებათ ჯანმრთელი პირის ღრუა. ჯანსაღი მოვლილი კბილებით და კბილის ფერიების ხანგამოშვებითი უწყინარი სტუმრობებით, რათა სარძევე კბილები მუდმივით ჩანაცვლდეს და პირის ღრუს მოვლა ცხოვრების განუღრელ ნაწილად იქცეს. ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით სტომატოლოგიური კლინიკა უნისტომის მიერ პატარებისთვის საგანგებო სადღესასწაულო ღონისძიება მოეწყო, სადაც ყურადღება სწორედ ბავშვობის ასაკიდანვე იმ უმნიშვნელოვანესი უნარების ჩამოყალიბებაზე გამახვილდა, რასაც კბილების, პირის ღრუს ჯანმრთელობის მოვლა ქვია. ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით სტომატოლოგიური კლინიკა უნისტომი აწყობს ღონისძიებას ბავშვებისთვის. პატარები თამაშის და ინტერაქტიული აქტივობების საშუალებით ისწავლიან კბილის მოვლის ძირითად წესებს და გაიგებენ, თუ რატომ არის პირის ღრუს ჰიგიენა ჯანმრთელობისთვის ასეთი მნიშვნელოვანი. ღონისძიება მიზნად ისახავს პირის ღრუს სწორი ჰიგიენური ჩვევების ჩამოყალიბებას, განვითარებას ადრეულ ასაკშივე, მარტივი, სახალისო და დასამახსოვრებელი გზით. ამ უაღრესად სასარგებლო და მნიშვნელოვანი ღონისძიების სპონსორი და მხარდამჭერი კომპანია ազადენტ ფარმა გახლავთ, რომელიც მუდამ სტომატოლოგების გვერდით დგას და ზრუნავს მომავალი თაობის სწორ განვითარებაზე. ჩვენი ღონისძიების პარტნიორია არაჩვეულებრივი კომპანია ազადენტ ფარმა. მადლობა მათ თანადგომისთვის. ღონისძიების ფარგლებში ազადენტ ფარმასგან ბავშვებმა საჩუქრად პირის ღრუს მოვლის საშუალებები მიიღეს, რომელიც უახლესი სტანდარტებით თანამედროვე კვლევებზე დაფუძნებით არის წარმოებული ინტერმედის ფარმაცევტულ ქარხანა ლაბორატორიაში.